ლეზე. ეს მინდოდა ეს ორი რამე მეჩვენებია და ახლა გეტყვით იმ ინფორმაციას, რაც თქვენ ხშირად არაგვირდებით. ლუკას სახარების მეორე თავის მეშვიდე მუხში წერია ასეთი რამე. დაშვარძე თავისი პირმშო შეახვია და მიაწვინა ბაგაჟში, რადგან ადგილი არ იყო მათთვის სასტუმროში. ადგილი არ იყო სასტუმროში. რა სასტუმროში უნდა ყოფილიყო ადგილი? მოდი მივყვეთ ტექსტს და ჩვენ ტექსტი მოგვცემს საშუალებას გავერკვიოთ, თუ სინამდვილეში როგორ დაიბადა იესო ქრისტე. მაშასე, პირველი ჩვენ ვიცით, რომ დაიბადა იესო ქრისტე ბეთლემში. რატომ მაინდამაინც ბეთლემში? აი სა ძალიან საინტერესო. ბეთლემი ივრითურად არის ბეთლეჰემ, რაც ნიშნავს პურის სახლს. ბაით ან ბეთ არის სახლი ივრითულად, ლეჰემ არის პური. ანუ ბეთლეჰემ არის პურის სახლი. და თუ ჩვენ იოანეს სახარებას წავიკითხავთ, იესო ქრისტე ამბობს, რომ მე ვარ სიცოცხლის პური. და გვესმის, რომ ღმერთს არასდროს არ ეშლება სახარებაში დაწერილი ტექსტები, რადგანაც რაც სახარებაში დაწერილია ტექსტები, არაფერი შემთხვევით არ არის დაწერილი. იესო ქრისტე უნდა დაბადებული იყოს სწორედ ბეთლეჰემში, რადგანაც სიცოცხლის პური უნდა დაიბადოს იქ, სადაც პურის სახლია. ეს ერთი მიზეზი, თუ რატო დაიბადა იესო ქრისტე ბეთლეჰემში. მეორე, რაც მე გითხარით, ბეთლეჰემი იყო ცნობილი როგორც ასე პურის ხორბლის მოსავლიანობით, ასევე იყო ცნობილი ცხვარის დამწყებში, რადგანაც იქ ძალიან ბევრი ცხვარი იყო და ძალიან ბევრი ველები არის ბეთლეჰემში და იქ ცხვარისთვის ყველაზე კარგი საძოვრები არის და ამისათვის იერუსალიმის ტაძარს ჰქონდა ესეთი ლევიტელები, ახალგაზრდა ლევიტელებს ისინი უშვებდნენ და ამწყებსებდნენ აზრის ხვას, რადგანაც იესო ქრისტეს დროს ჩვენ ვიცით, რომ უკვე ლევიტელები აღარღებულობდნენ მოტანილ მსხვერპლებს. ადამიანი, რომელიც ადიოდა იერუსალიმში, მას მოკვდა მსხვერპლი. არამედ ადგილზევე თავიანთ ცხვარს, თავიანთ გაზრდილ ცხვარს, რომელსაც კრავს, ან ცხვარს, ან თხას, ან ხბოს, რომელიც იყო, რომელიც ბეთლეჰემში გაზრდილი იყო. რადგანაც მათ უკვე იცოდნენ, რომ ეს სუფთა ცხოველია, არავითარი ნაკლი არ აქვს და ამიტომაც ადამიანს, რომელსაც მოქმედა ის შურიგზიდა, რომელიც მოდიოდა, მისთვის ცხვარის წამოყვანა გზად ეს იყო მძიმე თვითი. ამიტომ ის ადგილზე უბრალოდ ფულს აძლევდა, ყიდულობდა ამ ცხვარს და ისე სწირავდა. და ბეთლეჰემი იერუსალიმიდან შემოკარგებო, მაშინ იყო დაშორებული დაახლოებით 15-12 კილომეტრით. ეს ახლა არის ახლანდელი იერუსალიმი და ბეთლეჰემი დაახლოებით 5-4 კილომეტრია დაშორება. ნუ ეს გაიზარდა იერუსალიმის ფართობში, ასევე გაიზარდა ბეთლეჰემიც, ქალაქი ბეთლეჰემიც. ტაძრისთვის განკუთვნილი ცხვარს მწყემსავდა ახალგაზრდა ლევიტელები ბეთლეჰემში. და ამ ბეთლეჰემში იყო ბევრი გამოქვაბულები იმისათვის, რათა ცხვარს, რომელიც შობიარობდა კრავს, ემშობიარა გამოქვაბულში. რადგანაც ჩვენ ვიცით, რომ იერუსალიმის ტაძარში მოქმედათ ყველა დღე 4 კრავი, 2 დილას უნდა შეწრულიყო, 2 საღამოს. და ამისათვის, რომ ტაძარს არ ქონოდა ძებნა, არ დაეწყოთ კრავის ამ ცხვარის შეწირვის, ამიტომ არ ქონდათ ეს სისტემა უკვე დამუშავებული ყველანაირად. ეხლა რაც შეეხება იერუსალიმს, იერუსალიმის გარშემოწრეს ქალაქამდე, თვითონ იერუსალიმი არ მისული, დაახლოებით 5-6 კილომეტრამდე დაშორებით იერუსალიმიდან იყო სასტუმრო სახლები. ეს აკრავდა თელ იერუსალიმს. თუ ჩვენ გამოვხდით ბეთლეჰემიდან გზას და იერუსალიმიდან გზას, რომელიც მე ვთქვით, რომ არის 15-12 კილომეტრი, სადაც შუა ადგილზე უწევდა ეს სასტუმროები მათ. და ეს სასტუმროები ეხმარებოდა ზოგ იმ დღესასწაულებზე, როდესაც ებრაელი ადამიანი აკეთებდა მომლოცველურ მსახურებას. ადიოდა იერუსალიმში წელიწადში 3 ჯერ, თქვენ იცით, რომ ყოველი იუდეველი მამრია ვალდებულიყო წელიწადში 3 ჯერ ასულიყო იერუსალიმის ტაძარში და თაყვანი ეცალ. და ამისათვის ისინი გზად რომ მიდიოდნენ, აი ესეთ იერუსალიმის გარე შემოწრეში ისინი ჩერდებოდნენ.
am sastumoși isve nebden, șemdec ceaițom de subtat asaspăs, galbanul sa cheter de galibanul, șemdec cupă ședio adio din Ierusalimși. Da, am adghilze arii cu susta ce mă cargă, bo is sastumoși adghilze. Da, es arii sis, moțmom simaso, zot carvom izresa sauze, is coltus gadate nilico, da, adghilze adghilze sastumoși arii kindu. Da, am tomas e Maria de Iosef Alcune, adghilze sastumoși. Dacă ați scris într-o șobie, robă, si se tiram de roma, si asta vera nu vedea că e cum as, e si cu molud nelimovlena, da, e si nicun gzași, da, gzași sa ce e de budor, matem șobie. Rad cum am da, gamo cu abuși, sadat scravebi șobie rote. Da, Ioan era sudopsi Iesu Hristos, e sari scuti scravi, romelic cu ecnirebis sodvas, i tu ხთებით ღმერთის განგებიანობას, რამ ხელა გათვლა განგება ქონდა ღმერთის გათვლი. ჩვენ უნდა მივხვდეთ და შევიმესოთ ერთი რამე, რომ ბიბლიაში არაფერი შემთხვევით არ წერია. ყველაფერს თავისი მიზანი და კანონზომიერება აქვს. Სწორედ ეს მიზანს ემსახურება ის, რომ იესო ქრისტე პირველი დაიბადა ბეთლეხემში და მეორეს უნდა დაბადებულიყო გამოქვაბულში. იქ სადაც ტაძრისათვის შესაძლებელი კრავები იბადებოდა. Და იესო ქრისტე ზუსტად აზრის კრავი იყო, რომელმაც მსოფლიო გამოისკიდა და მისი მოწმეები უნდა ყოფილიყო ლევიტელები მისი შობის. რაღაც ლევიტელები გადასცემდნენ კრავს სამსხვერპლოზე და იესოს გადასა ლევიტელებმა, სადუკეველებმა კრავი ჯვარზე. ხვდებით რამ ხელა სიმბოლოს იყო ლუკა მოციქული?